დღეიდან უკრაინას და საქართველოს კიდევ ერთი პროექტი ოდესა ბათუმი ფოტო დღეები აერთიანებთ. ამ სახელწოდებით დღეს ბათუმში ორი ქვეყნის ერთობლივი პროექტის პრეზენტაცია გაიმართა. პროექტი შავი ზღვის აუზის ორ დაძმობილებულ ქალაქში ოდესასა და ბათუმში ხორციელდება. ორგანიზატორთა განმარტებით ეს ორი ქალაქი ერთმანეთთან დაკავშირებული არამხოლოდ ზღვით, არამედ განვითარების კონცეფციითაც. პროექტის ნაწილი უკრაინაში, ნაწილი კი საქართველოში 25-30 აგვისტოს გაიმართება. მის ფარგლებში გაიმართება ვორკშოპები და გამოფენები. ბევრ ქვეყანას მოიცავს, რომელსაც საერთო იდეა და ესე ვთქვათ პლატფორმა ერთიანებს ფოტო მანიპულაცია, ან манипуляция, რომელიც დასაბამს თუ დასაწყის დაიწყებს ბათუმში. ფიქრობთ, რომ ამ ფესტივალის ფარგლებში ავითვისოთ აბსოლუტურად ყველა მოქმედი სამუზეუმო თუ საექსპოზიციო სივრცე, ამავდროულად საჯარო გარე სივრცეები, რომელიც გვინდა დაუჭირთოთ გამდინარე იქიდან, რომ ბათუმს მეტნაკლებად უხდება გარე საჯარო სივრცეების ათვისება. ფესტივალი ბათუმი, ოდესა, ფოტო დღეები არდება, ასე თქვა, სპორტის და ახალგაზრდობის საქმეთა დეპარტამენტის თანადაფინანსებით. ჩემი აზრით, ეს ფესტივალი გამართლებს, რადგან ძალიან ბევრი ახალგაზრდა იქნება ჩართული. მოეწყობა ტრენინგ სემინარები, მოეწყობა სხვადასხვა, ასე ვთქვათ, გასართობი აქტივობები ახალგაზრდებისთვის.